მოგესალმებით უკვე თბილისის მათე მოტორსის ცენტრიდან. მოგესალმებით ქალბატონებო, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რა თქმა უნდა, ყველა ქალბატონისთვის. ყველა ქალბატონს სულითა და გულით ვუროლცავ 8 მარტს. ეს 8 მარტი არის ქალების დღე და საერთაშორისო დღე და ყველას სულით და გულით გილოცავ. ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ბევრი ნაცნობი მყავს და განსაკუთრებით მინდა მოულოცო ემიგრაციაში მყოფ ქალბატონებს. მინდა მოულოცო დათო პედაგოგებს, მინდა მოულოცო ექიმებს და მოულოცო შშმ პირებს, მინდა მოულოცო მთელ საქართველოს ტერიტორიაზე, რასაც ქალი ქვია და ქალბატონებს ეს 8 მარტი. მინდა განსაკუთრებით მოულოცო, ეს არის ბებიაჩემი, ეს არის დედაჩემი, რომელიც ძალიან ადრე დაიღუპა და თუ ვინმეს დღეს მიულოცავდი, რა თქმა უნდა, ყველა დედას და მათ შორის დედაჩემს და ბებიაჩემს და ამათი თამადობით, ვინც წასულია დათო, ყველა მინდა დავლოცო და ყველას მინდა მოულოცო 8 მარტი. ეს 8 მარტი ამათვისაც 8 მარტია, წასულებისთვისაც 8 მარტია და ღმერთმა ქნას, რომ არსებობსო და რაც არსებობს, მათთან ყოფილიყოს. ჩემო ძვირფასებო, ყველაფერი კარგად იქნება, ცხოვრება გრძელდება, ცხოვრება წინ მიდის და მინდა კიდევ ერთჯერ გავიმეორო, ვინც მე მიცნობს, ვისაც მე ვიცნობ, ვინც არ მიცნობს და ვისთანაც სატელეფონო ურთიერთობა მქონია, თუ არ მქონია, რაღაცა კუთხით პატივს გცემენ, ვინც ქალბატონმა ჩვენს კომპანიაში ავტომობილები შეიძინა. მე მინდა ყველას მოგილოცო დღევანდელი დღე. დათო, დედა შენსაც ვულოცავ განსაკუთრებით ამ დღესასწაულს და ყველა დედას მინდა მოულოცო დღევანდელი დღე. ყველანი ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ ყოველთვის ყველანი იყოთ გაღიმებულები. გკოცნით, გეხვევით, გელა ბარკალაია.